Մե վար Մարիամ Պաշիլովա, վարջգուպի կլանֆակտորի շեմքունելի, դա ֆեմինիստի։ Ավելի ծանոթություն եմ ինտերեսել դա բյութի սքինքեր դա ասես շենդեգ, მაგრამ რეალურად საბოლოო მოტივი ამ ჯგუფის შექმნის იყო, რომ ქართულ გოგოებს არ გვაქვს ძრომა ისეთ ინფორმაციებზე ამ ინდუსტრიაში, როგორიც სხვა ქვეყნებშია და თან ჩემთვის ეს იყო რაღაც გზა, რომ უფრო ფემინისტური მესიჯი მიმეტანა არანგაჟირებული ბჭალებში ქალური გზით ქალებამდე. რაღაც ისეთ თემებზე რომ დავიწყე ლაპარაკი, უფრო რომ გავიხსენი რეალურ თემებზე, რეალურ ისტორიებზე, იმდენი ისეთი პასუხი ვნახე გოგოებისგან თემებზე გაიხსნენ თვითონ და მწერდნენ, რომ მე უკვე რაღაცა მორალური და რაღაც სოციალური პასუხისგებლობასავით გრძნობ, რომ მაგის კეთება გავაგრძელო, აი საერთოდ უსიტყვო და უკითხო აუცილებლად. ეს ინდუსტრია, ასე ვთქვათ, სილამაზის ინდუსტრიაც ისეთი რაღაცაა, სადაც ძალიან უნდა მოუფრთხილდე ადამიანი შენს ნდობას. ამისთვის ეს ყველაფერი, რაც ამდენი ხანი შეუქმნი, ბევრად უფრო ზღვირფასია, ვიდრე თუნდაც რაღაცა მატერიალური თანხა. შესაბამისად, ვცდილობ მხოლოდ აბსოლუტურად ისეთ ბრენდებთან და ისეთ პროდუქტზე ვაკეთებ რეკლამას, რომელიც ვიცი, რომ მიყვარს, ვიცი, რომ დამიტესტავს და ვიცი, რომ ვენდობი ამ პროდუქტს და შემიძლია ნებისმიერ ადამიანს თვალდახუჩულ ურჩიო და შესაბამისად არ ვატყუებ იმ ადამიანებს, ვინც მიყურებენ და ეს არის ჩემს ყოველ ძვირფასი ურთიერთობაშიც, რომ დარჩე მართალი. 14 წლიდან წავედი ამერიკაში, შემდეგ ინგლისში სახელმწიფო დაფინანსებით, შემდეგ დავაბარე საფრანგეთში, სამი ქვეყანაში, საკმაოდ წარმატებით დავასრულე ასე ვთქვათ კურსი. ძალიან განათლებული ადამიანი როცა ხალხოვნებო ცოდნებაში არ აგისვია მაკიაჟი, არ იპრანჭები ასე შემდეგ და მე პირიქით ამ სტანდარტის მსხვერპლი ვიყავი საფრანგეთსა და სორბონაში. აბსოლუტურად ყველა პრეზენტაციაზე სადაც გავდიოდი და მაკიაჟი მესვა ყველა მასწავლებელს რაღაც ფორმით, მითუმეტეს კაც მასწავლებელს რემარკა უნდა გაეკეთებინა, რომ თუმე რამდენი დრო მქონდა რომ მაკიაჟი გავიკეთე ან ასე შემდეგ და ყველა გამჭიდა კლასში, იმიტომ რომ ელოდებიან რომ რადგან მაკიაჟი მისვე ან კარგად გამოვიყურები, კარგ პროექტს ვერ დავდებ, მაგალითად ან კარგად ვერ მომწყო განათლებული ადამიანი ვერ ვიქნები, რაც ხო პირიქით, ანუ მაგასთან ბრძოლა და ის რომ თუნდაც ყველაზე მაგარი პრეზენტაცია ჩაატარო, როცა ყველაზე მაგარი ფერის არ ვიცი აიშადოვ გისვია, ეგ ბევრად მაგარი არის, ვიდრე ყველაზე მაგარი პრეზენტაცია ჩაატარო, როცა ყველაზე მაგარი ფერის აიშადოვ არ გისვია. ამაზე სტანდარტებს ქალები აბსოლუტურად ყველგან გრძნობთ, შეუძლებელია რომ ამას გავექცეთ როგორმე. მაგალითად ხშირად ვიღებ ჩემს ცხვირზე, რომ აი არ მეფიქრია, მეფიქრია თუ არა ოპერაციაზე, ჯგუფში ხშირად ხდება ესეთ რაღაცები. ანუ როცა ხედავენ ჩემთვის რამდენად სასაცილო არის ეს კითხვა, რომ ადამიანმა შეიძლება შენიშნოს ეს ცხვირი, მე კითხოს და იფიქროს, რომ შენ გიფიქრიას თუ არა ამის შეცვლაზე და ასე შემდეგ. მე უკვე შეერწყובה თვითონაც ადამიანს და მე შეიძლება რაღაცას სხვანაირად დაფიქრდეს. ყოველთვის უნივერსალური სტანდარტი არის ეს ადამიანი, რომელიც არის თავდაჯერებული და რომელიც თავის კანში გრძნობს თავს კარგად და ამას მიუხვდი, ეს გავითავისე, ვიცი რომ ესეა და როცა უკვე კიდია სილამაზის სტანდარტები, მაშინ უკვე სხვა ადამიანსაც კიდია თითქოს. ეგ ზოგადად ესეთ მის კონცეფციას არსებობს მაკიაჟთან დაკავშირებით, მაკიაჟი თუ გისვია მაგალითად ვერ იქნები ფემინისტი და nobody can tell me so, იმიტომ რომ მე ფემინისტი ვარ და მისვია მაკიაჟი, რომელიც არის ჩემი ხელოვნების გამოხატვა.